მე ვარ თემო გეიმერ TV და მე დღეს წარმოგიდგენთ Grim Legacy და მოგახსენებთ რომ ეს თამაში არის დაჰაკული. ეს თამაში გადმოვიწერე S Market-იდან. ჩემ არხზე იქნება gameplay და ასევე ვიდეო გაკვეთილების და არანაირი ბლოგები. პირველ რიგში შევუდგეთ გაძლიერებას, თუ შემიძლია. კი. ყოველი ფეხბურთელის გაძლიერება შეგიძლიათ სამჯერ ერთ თითო თამაშის დროს. ერთ-ერთი ფეხბურთელი უნდა მოირჩიოთ. მე ქრისტიანოს ვაძლიერებ უმეტესად, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ფეხბურთელია. და რა ვიცი, იმედია თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, თუ არ მოგეწონებათ, დისლაიქი მიეცით და უბრალოდ გამოიწერეთ არხიდან. მინდა რომ ეს ვიდეო ავიყვანოთ 15 ან 10 ლაიქზე. ახლა კი შევუდგეთ თამაშს. წავიდეთ, დავილოდოთ gameplay-ს ჩაკურთვას. ველოდებით. იმედია ჩვენი YouTube არხი კარგად წავა, ბევრი გამომწერები მოგვემატება. ქართული ვიდეოები ძალიან ცოტავდება და ამიტომაც გადავწყვიტე რომ გადამეღო. ასევე მქონდა გადმოწერილი Gangstar Vegas-ი, ვაპირებდი რომ გადამეღო, გადავიღე კიდევაც, მაგრამ აღარ მინდოდა რომ დამიდო, იმიტომ რომ დებილობა ჩანდა. ესე იგი წავშალე ეგ თამაში, იმიტომ რომ მაგარი დებილობა იყო. ძალიან ძალიან კარგი გრაფიკა აქვს ამ თამაშს. ჩემი აზრით, არ ვიცი თქვენი აზრი, მე გამოხატეთ კომენტარებში. და ჩემ არხზე არ უნდა დავარღვიოთ ცენზურა. უმეტესად აქ თამაშობენ ონლაინშიც, უმეტესად, იმიტომ რომ აქ ონლაინი უფრო გაფართოებულია, მაგრამ მე რატომღაც ვერ ვთამაშობ ონლაინში. რა შეიძლება Roblox-ს გადავიღო, მომწერეთ თუ რომელიმე შეგართ Roblox-ი და ვითამაშოთ ერთად, გადავიღო ვიდეოს და დავილაკოთ Facebook-ში აუცილებლად. შეიძლება PES-ის გადაღებაც დავიწყო კომპიუტერით, არ ვიცი ზუსტად. შეიძლება PES-ი 17-ის ან რომელი ყველას არ ვიცი. იმედია თუ დავდი მოგეწონებათ. ვიდეო გაკვეთილებს რაც შეეხება ჩემ იმაზე ყოველთვის იქნება რამდენიმე ვიდეო გაკვეთილი დაიდება და ასევე გამომწერებიც იქნება, როგორც წეღან ვახსენე. საკმაოდ კარგი თამაშია ეს Dream League-ა. მე მომწონს. რა ვიცი, ჩემი საყვარელი თამაში აი ეს ბოლო დღეებია, სულ ნამდვილად ვთამაშობ. ეს ჯარიმა უნდა ყოფილიყო, მაგრამ დებილი მსაჯი გვყავს. არა, ჯანდაბა. ხაუტის ჩაწოდება არასდროს არ გამიდის. ამ ახლა გადავიღებთ, შეიძლება ორი თამაში გადავიღო. ორჯერ ვითამაშებ ხელს. ან ერთხელ. აქ როგორც ჩვეულებრივ ფეხბურთი ისე არის. ყველა ფეხბურთელი არის, რომელიც ცნობილი არის, უცნობიც არის. ზოგიერთი უცნობი ისეთი ძლიერია, რომ არ ვიცი. ქრისტიანოზე ძლიერებიც არიან 95-იანი, 96-იანი და ცოტა მე მგონი 93-ზე. ეს ვაყიდულობ. შემდეგ დროს აძლიერებ, ემატება და რა ვიცი, ძალიან ძლიერი ფეხბურთელი ხდება. ესეც ჩვენი მეოთხე გოლი. ჩემ არხზე დაიდება ან 15 წუთიანი ან 10 წუთიანი ვიდეოები. ასევე თუ მოგინდებათ რამე თამაში რომ გადავიღო, შეიძლება გადავიღო, ან შეიძლება გადავიღო Minecraft-ი და რომელსაც დაინსტალირებს, იმას ვითამაშებ. ზოგიერთს არ მიხსნის. შეიძლება რბოლების გადავიღო, მაგალითად Drift Max Pro. მქონდა გადმოწერილი, მაგრამ წავშალე. უიმე ჩემი. კი ნაღამ ავტოგოლი გავიტანე. კი ნაღამ. თუ გამოკლდეთ ჩემს, ძალიან დიდი მადლობელი დაგვრჩებით. აი დიდი მადლობა. ვინც გამოიწერთ არხს. ესეც რიგით მეხუთე გოლი, ხო? კი. აქ ასევე არის ფეხბურთელების გატანილი გოლების რაოდენობა, ანუ შეჯიბრი არის და პირველ ადგილზე მყოფნი ქრისტიანო, საერთოდ სხვა გუნდებიდანაც ქრისტიანო არის პირველზე ჩემი ფეხბურთელი. რამდენჯერ ვარ ჩემ მეგობართან ერთად ვცადე ონლაინში თამაში, მინდოდა ვიდეოც გადამეღოთ, მაგრამ ვერ ვქენი. იმიტომ რომ ონლაინში ვერ ვითამაშებთ. არ ვიცი რატო. კუთხური. ქრისტიანო აწოდებს, მაგრამ ეს არ მაწყობს. ჩავატაროთ. გრიზმანი ვერ დაარყა. საკმაოდ დაძაბული თამაში არის. ეს თამაში საერთოდ ფეხბურთის. ვაიმე კიდე კუთხური. რა ძლიერი მეკარე ყავთ. არც ის ხუთი გოლი გავუტანე, მაგრამ მაინც. ჩაწოდება და რონალდოს დარტყმული გოლი კინაღამ გატანილი. მოდი ახლა მაინც არა. რა გინდათ 5-0-ს ვიგებთ. არა მოკლე მოკლე. საიდან გავიტანე? ნახოთ როგორი პოზიციიდან. კამერას და გამომახოთ. წავართვით ბურთი, გავუკეთეთ ქრისტიანოს პასი და ცაცი 10 მარჯვენა კუთხეში. ეხლა რომ მივიგოთ, იქნება ძალიან სასაცილო. მაგრამ შეუძლებელია. ანუ და მოდი. შემდეგ აი ამ ხელს რომ მოვრჩები, დავამთავრებ ვიდეოს. დაამთავრდა. ოღონდ ჯერ გავაძლიერებ და გაძლიერებულიდან და ყველაფერი გაკეთებულიდან დაგემშვიდობებით. აი სტადიონი მქონდა გასაკეთებელი. სულ მედარი მქონდა. გავაკეთებ. აი ყველაზე მეტად მომესება ეს დაგანახებთ. სად არის? გამოჩდი. აი რატო? აი გამოჩდი. რა მგონი ეს. აი ეს. აი აქ ჩავცვათ რამე. გავალდეთ ეს. გავაძლიეროთ ეს. გავზარდოთ, გავაშენოთ. აი ეს. აი ესეთი მომწონს ძალიან. ამბიცია. აი ესეთები ყოფილა გამოვიწყე. რა ვიცი, წინაზე არ მომიგდო. ის მომიწონა და ეს მეყენა სულ. ეს რა ხელა არის?. გავუსწორებ. შევიდე შეხედა. არ ვცდები. ცოტი გავაყენებ. აი ეს. შემთხვევით გამეთიშა. აქაც გავაყენოთ. და ჩვეულებრივ ლამაზი სტადიონია. კარგად მოვიდეთ. კიდევ და ქრისტიანოს გავაწერებ და დაგემშვიდობებით. თან ბოლომდე წევრის გაძლიერება. და ახლა გავაწეროთ ბეილი. გადავიყვანოთ იქ 90-ზე. აი რა. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ. დისლაიქი მიეცით, თუ არ მოგეწონათ და გამოეწერეთ არხი და დიდი თხოვნა იქნება ავიყვანოთ ეს ვიდეო 15-დან 10 ლაიქზე. ნახვამდის.